Europas ara rusul canon სახელწოდებით მარში starts 6 საათზე პირველი რესპუბლიკის მოედნიდან აიღებს და პარლამენტთან დასრულდება. Საქართველოს ევროპული მომავლის საბოტაჟს მოქალაქეები მსვლელობით გააპროტესტებენ. ორგანიზატორთა თქმით მარში იქნება გზავნილი რომ საქართველო არასდროს იქნება რუსეთი და რომ მოქალაქეები 9 აპრილის მონაპოვარს დაიცავენ. ამწუთებში რუსული კანონის შესახებ კონფერენცია მიმდინარეობს, სადაც რეპრესიულ იდეაზე გავლენაზე მსჯელობენ. ხელისუფლება კი აქცენტს ისევ რუსული კანონის ტექნიკურ დეტალებზე აკეთებს. Gheorghe Kikabidze ესწრება ღონისძიებას, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. Aki მყოფებიან სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები, გარდა ამისა კონფერენციას ესწრებიან პოლიტიკური ჯგუფების ლიდერები ოპოზიციიდან. ჩვენი რესპონდენტების შეფასებით ახლა მნიშვნელოვანია ერთიანობა და კონსოლიდაცია საერთო მიზნისთვის. მათი თქმით ასევე გადამწყვეტად არის მნიშვნელოვანი კონკრეტული გეგმის არსებობა და მათი თქმით ეს გეგმა უნდა მოიცავდეს საპროტესტო აქციებსაც არამარტო დედაქალაქში თბილისში, არამედ რეგიონებშიც. მათი თქმით ქართული ოსნება რუსული კანონის მიღებით ძირს უთხრის ისტორიულ არჩევანს, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროატლანტიკური სტრუქტურების სრულფასოვანი წერი, მართველი გუნდი იძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით საქართველოს მტერია და ის არის მშვიდობის მტერი. ასეთია ჩვენი რესპონდენტების მთავარი შეფასებები, რომელსაც ისინი ფორმულას კამერასთან აკეთებენ. მათივე თქმით მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების წინააღმდეგობა იგრძნოს ოლიგარქის მთავრობამ და საზოგადოებამ კიდევ ერთხელ უთხრას ქართული ოსნების ხელისუფლებას, რომ მათ რუსული კანონის მიღება საქართველოში არ გაუვათ. Ყველა სიტყვა, ყველა წერტილი, ყველა მძიმე არის რუსული. კანონი ჩვენ გვაქვს აკითხული, ამ კანონის შინაარსი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ვიცით ეს კანონი რაც არის. ამ კანონს მხარს არ უჭერს არცერთი ჩვენი მოკავშირე სახელმწიფო, ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც ამ კანონის მიღებით არის დაინტერესებული, ვინც ეს კანონი შემოაგდო ქართული ოცნების ხელით, ეს არის რუსეთის ფედერაცია. დღეს ჩვენ იმ ადამიანების ხსოვნასაც უნდა მივაგოთ პატივი, ვინც 35 წლის წინ ამ დროს საქართველოს თავისუფლების იბრძოდა და ვერ წარმოიდგინდა, რომ 35 წლის შემდეგ საქართველოს ეყოლებოდა ხელისუფლება რუსეთის ინტერესების გამტარი საქართველოში, რომელიც საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს მიაყენებდა ასეთ შეურაცხყოფას. მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ გაიგო საზოგადოების ხმა, მაგრამ მე მგონია, რომ ხელისუფლებას არ აინტერესებს რა უნდა საზოგადოებას. მათ ძალიან კარგად იცის, რომ საზოგადოება ამის წინააღმდეგ გამოვიდა და მაინც შემოაქვს ეს კანონი. იმიტომ რომ რეალურად რაც ახლა კეთდება, ეს არის უმცირესობის შეთქმულება უმრავლესობის დემოკრატიული მების წინააღმდეგ. Ამიტომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას უნდა გავაგებინოთ ჩვენი ხმა, მაგრამ ერთმანეთს უნდა გავაგებინოთ ჩვენი ხმა. ვაჩვენოთ, რომ შეგვიძლია გადავლახოთ განსხვავებები და ერთად დავდგეთ მაშინ, როდესაც საქართველოს თავისუფლება დგას საფრთხის ქვეშ. საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვასთან დღეს ისე ახლოს არის, როგორც არასდროს საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ. ამიტომაც დღეს ისე, როგორც არასდროს, აი იმ ცნობილი 9 აპრილის შემდეგ, ჩვენი ყველა სვალია არა მარტო სამშობლო დავიცვათ, არა მე დავიცვათ ჩვენი ყოფა ამ ქვეყანაში. ამ კანონპროექტის შემოტანით მას მშვიდობა კი არ უნდა, მას უნდა მეტი რუსეთი საქართველოში. ეს საქართველო მეტ რუსეთს არ იგუებს და ამიტომაც სწორედ საქართველოს ხელისუფლება აკეთებს დღეს ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველოში აღარ იყოს მშვიდობა. აქ შეკრებილი ადამიანების შორის განსხვავებები არის აბსოლუტურად უმნიშვნელო აი ამ დიდი გამოწვევის წინაშე. ეს არის მეასე ხარისხოვანი და მთავარი არის ის, რაც ჩვენ გვაერთიანებს. ეს არის საქართველოს სუვერენიტეტის გადარჩენა, საქართველოს ევროატლანტიკური არჩევანის გადარჩენა და ამ ყველაფერში ქართველ ხარს ყავს მხოლოდ ერთი მოწინააღმდეგე. ეს არის ქართული ოცნება და ბეძინა ივანიშვილი. მაგ რუსული კანონის გარეშე ავტორიტარიზმის დამყარება შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს კანონი ზღუდავს არასამთავრობო ორგანიზაციების მუშაობას. ჩვენ ხელისუფლებას რატომღაც გონია, რომ ის ქვეყნის ბატონები არიან. არა, ისინი არიან ქვეყნის მსახურები. ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება ის დაიქირავა, რომ შეგვიქმნან იმათ ცხოვრების პირობები, უკეთეს პირობები. ერთიანობის მნიშვნელობაზე საუბრობენ ხელისუფლების ოპონენტები, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები საუბრობენ იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია დღეს ყველა გამოვიდეს ქუჩაში თავისუფლების მარშზე, მოვიდნენ ისინი რესპუბლიკის მოედანზე და შემდეგ უკვე მსვლელობით წავიდნენ რუსთაველის გამზირზე იმ ტერიტორიაზე, სადაც ხელმეორედ აპირებენ რუსული კანონის დაკანონებას. ჩვენს ქვეყანაში მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა პოლიტიკურ ჯგუფებს შორის, ისინი მიიჩნევა, რომ დღეს მნიშვნელოვანია ყველა ერთად დადგეს.
ertetqos didi zala rats amartsxebs rusul ai am ragatsa antikartul mokmedebebs kartuli otsnebis an rusuli otsnebis antisakhmtsipovri antieuropul mokmedebs es aris ertianoba da simartle chven guak simartle da guak ertianoba da am ertianobis demonstrereba ari dghevandeli shekhvedrats da ertianobis demonstrereba ikneba marshits romelsas bunebrevia chven uertsdebit. Ყველა უნდა ვიყოთ, აქაც ხედავთ, რომ ერთიანობა არის, ერთად შევიკრიბებით ყველა აქ, მე მივესალმები ყველა ასეთ ინიციატივას, 6 საათზეც ყველანი ერთად უნდა ვიყოთ და ჩვენი ხმა უნდა გავაგონოთ აბსოლუტურად ყველას, ხო? იმიტომ რომ საქართველოს არჩევანი, ქართული ხალხის არჩევანი არის ევროკავშირი, გასულ წელს ქართულმა ხალხმა უკუაგდო რუსული კანონი და ჩვენ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, ახლა ისევ შემოგვიბრუნეს, რომ აგვაცილონ ისევ ევროინტეგრაციის გზას. ეხლა საფრთხები ძალიან დიდია და რეალურია, იმიტომ რომ ევროპელები ამბობენ, რომ შეიძლება უკან წაიღონ კანდიდატის სტატუსი ან თავისუფალი სავიზო რეჟიმი, მე მათ ვთხოვ, რომ გვაცადეთ ჩვენ სიტყვას, ქართული ხალხი თავის სიტყვას იტყვის, ყველაფერი დალაგდება ამ ქვეყანაში. ეს არის 9 აპრილი 95 წლის წინ, ამ დღეს ჩვენი თანამოქალაქეები იდგნენ დამოუკიდებლობისთვის და რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ უფლება არ გვაქვს არც მათ წინაშე, არ ჩვენი წინაპრების წინაშე, არ ჩვენი შვილების წინაშე და რაც თავი ჩვენი სამშობლოს წინაშე, რომ იგივე არ გავაკეთოთ. ჩვენ 95 წლის შემდეგაც სამწუხარო არა იგივეს გაკეთება გვიწევს, მაგრამ რა კი გაკეთებს, ამას ვაკეთებთ და შედეგს დავაყენებთ იგივეს. საქართველო არ იქნება რუსეთის გავლენის ქვეყანა. ვფიქრობ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, ქართველმა ხალხმა ამ რუსულ კანონს გასულ წელს ვერდიქტი უკვე გამოუტანა. ივანიშვილისგან განსხვავებით, რომელიც ჭრის და კერავს და თავის პოზიციას 9 ჯერ ცვლის, ქართველი ხალხი თავის პოზიციას დარწმუნებული ვარ არ შეცვლის და როგორც რუსულ კანონს უთხრა არა, ასევე ახლაც დაიცავს ქვეყნის ევროპულ მომავალს და ოქტომბერში ასევე არას ეტყვის რუსულ ხელისუფლებას. ყველა უნდა ვიყოთ, აქაც ხედავთ. პოლიტიკურ და ექსპერტულ წრეებში აცხადებენ, რომ ერთ მხარეს დგას ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქიული რეჟიმი რუსული კანონით, მეორე მხარეს კი ცივილიზებული სამყარო, დემოკრატიული ინსტიტუტები. ისინი მოუწოდებენ ღიად ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ არ მიიღონ რუსული კანონი, რადგან ეს არის საბოტაჟი ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე და ძირს უთხრის დემოკრატიული პრინციპების განმტკიცებას ჩვენს ქვეყანაში.